არქის სამშენებლო კომპლექსში თბილისში იყიდება ძალიან მაგარი ბინა და დარჩით ვიდეოს ბოლომდე, რადგან შეიძლება ეს ბინა ზუსტად იმ ადგილზე იყოს, სადაც თქვენ გნებავთ. არქის მოცემული კომპლექტი დიდუბისა და მეტრო გოცირიძის შორისაა მოქცეული. მხოლოდ და მხოლოდ 2 წუთი გჭირდება იმისთვის, რომ მიხვიდეთ ჯერ მეტროსადგურ დიდუბესთან და შემდეგ მეტროსადგურ გოცირიძესთან. 2 წუთის სავალზეა ასევე კიკვიძის პარკი, რაც ბინის მდებარეობას უფრო მეტად მიმზიდველს ხდის. ხოლო სამომავლოდ თქვენი ბინიდან ზუსტად ესეთი ხედი გექნებათ. მოდი ეხლა კი გადავიდეთ ბინის დეტალურ დახასიათებაზე. როგორც სურათზე ხედავთ, ბინის პროექტი გამოიყურება ასე. ბინის საერთო ფართი არის 55.5 კვადრატული მეტრი, აქედან საცხოვრებელი ფართი არის 43.8 კვადრატული მეტრი, ხოლო დანარჩენი კი მიეკუთვნება საზაფხულო ფართს. მოცემული პროექტი სრულდება 2025 წლის ბოლოს, ბინა ჩაბარდება მწვანე კარკასში. თუ ხართ დაინტერესებული, ფასთან და დამატებით შეკითხვებთან დაკავშირებით, მხოლოდ და მხოლოდ შეგიძლიათ რომ დარეკოთ მოცემულ ნომერზე, ნებისმიერ დროს გიპასუხებენ. მადლობას გიხდით ყურადღებისთვის და გისურვებთ სასიამოვნო დღეს.